ოჯახის სიწმინდის დღეს სასწაულთან დაკავშირებით ვიდა კიდე რა ერთი რაღაც მოგა ხვიოთ ჩემი აზრები თავს რა. მოგახვიოთ, თუ პრინციპში გაგიზიაროთ. ესე იგი, როდესაც მოწაფეები ეკითხებიან ქრისტეს, იყო ერთი კაციო, იმ პერიოდში ხო თავის ძმებზე ქორწინდებოდა, ცოლი თუ გარდაიცვლებოდა ერთი ქმარი. ერთი ქმარი რა შეშია, მისი ქმარი და ამ ქმარს ყავდა ძმა, შემდეგ ეს ვალდებული იყო ეს ქალი, რომ დაქორწინებულიყო ამ ძმაზე, უფრო სწორედ ძმა იყო ვალდებული, რომ შეერთო ცოლად ეს ქალბატონი და აი ნუ მოკლედ აი ამ ძველი აღთქმის ციხა რო გაჩვენებთ, ძველი აღთქმის ხო ისე იყოს შეტრიალებულად არის საკისებურად. ესეთი მომენტი იყო, რომ მოკლედ გარდაეცვალა ქალს ქმარი, მას ყავს ძმა, ის ძმა ვალდებულია შეირთოს ქალი, მისი ძმის ცოლი და თუ ისიც გარდაიცვლება, კიდე მესამე ძმა არის ვალდებული შეირთოს ეს ქალბატონი და მოკლედ ერთი სიტყვით ესე გადადის და მოწაფეები ეკითხებენ ქრისტეს რა, რომ კი მაგრამო აი ბოლო ჯამის დროსო ეს ქალიო, კი მაგრამ ვისი იქნებაო ბოლო ჯამის დროსო რა, როდესაც ყველა აღდგებაო და ოფიციალში წარდგებაო, პირველი ქმრისო, მეორე ქმრისო, მესამე ქმრისო თუ რომლისო რა, და ქრისტე შეხედავს, ახლა წარმოვიდგენია ქრისტეს სახე რა, შეხედავს და ეუბნება ამ თავის მოწაფეებს რა, იცით რას გეტყვითო, ბოლო ჯამსო აღარ იქნებიან ცოლი და ქმრებიო, არამედ ისინი იქნებიან ანგელოზებიო რა, ანგელოზებისნაირათო რა. და სხვა თავებში ეუბნება ქრისტე, რომ აღარ იქნებაო ის მომენტიო, როცა ცოლს დაეკისრება უღელის აღება თავის ქმრისო, ანუ განთავისუფლებული იქნებიანო ისინიო თავისი ქმრის მეუღლეობისგანო. და მოდით რა, ესეთი რაღაცა ვთქვათ რა, ჩვენ თუ გვინდა რომ გავიგოთ ახალი აღთქმა, მაშინ უნდა წავიკითხოთ ახალი აღთქმა. ჩვენ თუ გვინდა რომ დავრჩეთ ამ ძველ აღთქმაში, ხო, მეგობრებო, ამ იუდეველების აღთქმაში და იმაში, რომ მართლაც აგერ ჩვენი იალდაბაოთ მადიდებელი იახვე მადიდებელი ილია აწესებს ოჯახის სიწმინდის დღეობას 17 მაისს, იმ დღეს როცა LGBT-ზე იმობს, მაისს და მაისს იმ დღეს აწესებს და ვითომდა ამ LGBT-ს გადარჩენის გამო, რომ ჩვენი ქართული ერი გადარჩეს, იმის მაგიროთ, რომ ადგეს ილია და უთხრა შვილო ჩემო რა, ოჯახის სიწმინდეზეა საუბარი, როცა ქრისტე გვეუბნება უნდა მივახციოთ იმ აზროვნებას და იმ სულისკვეთებას, რომ ჩვენ ოჯახის შექმნა კი არ მოგვინდეს, ჩვენ უკვე მე ბოლო ჯამის დროს აი იმ მდგომარეობაში ვიყოთ, რასაც ქრისტე გვეუბნება, რომ აღარ იქნებიან ცოლები და ქმრებიო. ხვდებით აქ რა შეასაქმე? და ეხლა თურმე ეხლა გავიგე სამების ტაძარში ის